გამარჯობა, მე ნინო გაზდელიანი ვარ. დღის სტუმარი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. დილიდან პარლამენტში მინისტრობის კანდიდატებს უსმენენ. დღეს საკანონმდებლო ორგანოში მომავალი პრემიერი ირაკლი კობახიძე არ მისულა. ახალი მთავრობისათვის ნდობის გამოცხადების პროცესი კი ხმაურის ფონზე მიმდინარეობს. სიტყვიერი დაპირისპირების წარიმართა ძალოვანი მინისტრების მოსმენას, რომელიც უკვე დასრულდა და მათ საკომიტეტო მოსმენაზე ქართულმა ოცნებამ ნდობა უკვე გამოუცხადა. კულტურის, ჯანდაცვისა და განათლების მინისტრების საკომიტეტო მოსმენა ჯერ ისევ გრძელდება, როგორც მოსაოდნელი იყო ოპოზიციას ბევრი მწვავე კითხვა ჰქონდა. სკოლის დირექტორების კონკურსი, მოსწავლეების უფასო კვება, ჯანდაცვის სფეროში არსებული ვითარება და პრობლემები, ბერლინარეზე წასული დელეგაცია და, რა თქმა უნდა, გელათის რეაბილიტაცია. რასაპირებს ხელისუფლება ამ მიმართულებით? მინისტრების პასუხებს ცოტა მოგვიანებით მოვისმენთ, როცა დაიწყება უკვე კითხვაზე პასუხების გაცემა, თუმცა უკვე მოვისმინეთ კულტურის მინისტრის მუქარის შემცველი განცხადება. სწორედ თია წულუკიანის საწინააღმდეგო აქციაზე იკრიბებიან ამ წუთებში პარლამენტთან მთავარი მოწოდები. არ გამოუცხადონ ნდობა თია წულუკიანს, ის მეორედ არ უნდა დაინიშნოს მინისტრად. ხელოვანებმა აქციამდე ერთობლივი მიმართვა გავრცელეს, სადაც დეპუტატებს, ვინც ნდობას გამოუცხადებს თია წულუკიანს, ეროვნული მემკვიდრეობის განადგურებაზე, დამოუკიდებელი ინსტიტუტების ჩამოშლაზე, პროფესიონალთა დევნაზე, ცენზურაზე, ნეპოტიზმსა და კორუფციაზე აკისრებენ პასუხისმგებლობას. რატომ გამოვიდნენ ქუჩაში კიდევ ერთხელ ხელოვანები? ამ თემაზე საუბარს რეჟისორ პატა ციკოლიასთან ერთად გავაგრძელებთ. პატა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და რა არის ის ძირითადი მიზეზი, რამაც მართაც კიდევ ერთხელ გამოგიყვანეთ ქუჩაში, იკრიბებით პარლამენტთან და მოუწოდებთ კანონმდებლებს, რომ არ დაუჭირონ მხარი თია წულუკიანს და ჩვენ შეგვიძლია ასევე ვისაუბროთ იმ უქარანარევ განცხადებაზე, რომელიც უკვე მოვისმინეთ კულტურის მომავალი მინისტრისგან. Პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ აძლევთ საშუალებას თქვენი პლატფორმიდან ჩემს კოლეგებს და ქართულ საზოგადოებას გავუზიარო ჩემი შეხედულებები და აზრები და თქვენთან ვისაუბრო ამ საკითხებზე და თქვენ რომ გაინტერესებთ ეს თემები. მე მიმაჩნია, რომ ჩემმა კოლეგებმა არ უნდა გაუშვან ხელიდან არცერთი შესაძლებლობა, ნებისმიერი ტრიბუნა უნდა გამოიყენონ და ნებისმიერი ფორმა და ფორმატი, რომ რამენაირად ველაპარაკოთ ერთმანეთს და ველაპარაკოთ ქართულ საზოგადოებას და გავუზიაროთ ჩვენი წუხილები, რომ ეს ბოლო წლების განმავლობაში დათესილი ნიჰილიზმი და უიმედობა და დაკარგული რწმენა ფასეულობების მიმართ, გაცვეთილი სიტყვები, გადაქცეული არაფრად, ხო, სიკეთე, სიყვარული, სილამაზე და ასეთი ცნებები, რომ უკვე აღარაფერს ნიშნავს, სამართლიანობაზე აღარ ლაპარაკობ და ისეთ კიდე უფრო თითქოს გაუგებარ კონცეფტებზე, რომ დაუბრუნდეთ ამ ფასეულობების რწმენა, რომ დაიჯერონ, რომ ამ ქვეყანაში არსებობს ხალხი, ვისაც მართლაც ტკივაგული, არსებობს ხალხი, ვისაც მართლა შეუძლია კომპეტენტურად ილაპარაკოს რაღაც საკითხებზე, მათთვის ნაცნობ საკითხებზე, მათი პროფესიიდან და მათი სფეროდან გამომდინარე, და რომ მართლა არის შესაძლებელი, რომ ჩვენ მივაღწიოთ წარმატებას ჩვენ სფეროშიც და ზოგადად საზოგადოებამსაც შეუძლია წარმატების მიღწევა და სახელმწიფოსაც. თუ რა თქმა უნდა, ხელს არავინ არ შეგვიშლის, თუ ვიღაც ჯგუფი არ შეეცდება ისევ ამ საარჩევნო წელიწადს, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება ერთადერთი მიზნით, რომ თავად იყვნენ კარგად, თვითონ იყვნენ კმაყოფილები და განაგრძნონ იმ მავნებლობის კეთება, რასაც აქამდე აკეთებდნენ. და თია წულუკიანი დღეს რომ გამოვიდა პარლამენტის ტრიბუნაზე და რომ დაგვემუქრა, რომ სასამართლოში წაგიყვანთო, ანუ სინამდვილეში რაც დაგვემუქრა, აღარ ილაპარაკოთო სიმართლე, ანუ დათმეთო თქვენი პრინციპები, თორემ წაგიყვანთო აი ქრთამის გამო სანქცირებული მოსამართლეები სასამართლოშიო. ხო და რა ვქნა, არ მეშინია და გადაეცით ქალბატონ მინისტრს, მას მე არ ვცემ იმდენად პატივს და თანასწორად არ მიმაჩნია, რომ ეს პირადად მიუმართო, მაგრამ მიუმართავ სხვებს, ვინც სიახლოვეს ტრიალებენ, რომ გადასცენ, როგორც აქამდე აკეთებდნენ, როგორც აბარებდნენ ანგარიშს, იმაზე რას ვიტყვით ჩვენ და ჩვენი სფეროს წარმომადგენლები, რომ მზად ვარ დავუჯდე პირისპირ და მზად ვარ დავუსაბუთო, რომ მას არც კულტურა ესმის,
მას არც უყვარს საქართველო, მას არ ესმის რა არის უკეთესი ქართული სახელმწიფოსთვის, ქართული საზოგადოებისთვის და კულტურული პროცესებისთვის საქართველოში და გამოსავალი აქედან პასუხი არის ან ერთი, ან მეორე სულელი და ბოროტი, რომ არ მინდა სიკეთე, ან არ მესმის სიკეთე ჩვენი სფეროსთვის და კულტურული პროცესებისთვის, როგორ უნდა დადგეს და ან კიდევ არც სულელი ვარ და არც ბოროტი და მესმის რაზე ვლაპარაკობ და ნამდვილად ისმინდა რასაც ვამბობ და მაშინ იქით ამ ხარეა სულელი და ბოროტი. თავად გახლავთ ქალბატონი თია სულელი და ბოროტი და არ უყვარს არც საქართველო, არ ესმის არც კულტურა და რასაც ის აკეთებს არ არის მოტივირებული რაღაცების სასიკეთოდ შეცვლისკენ. იმიტომ რომ თუ მართლა კულტურული პროცესების წახალისება და საქართველოს კულტურული თვალსაზრისით გამდიდრება და შენარჩუნება უნდა ქართული კულტურის, ხო, ისე არ უნდა იქცეოდეს როგორც ის იქცევა. ამის დასაბუთება მე მის პირისპირად შემიძლია და სასამართლოშიც. აი ხამ დასაბუთებაზე რომ ვისაუბროთ, თქვენ ხა წარმოადგენთ თეატრის სფეროს, თეატრის რეჟისორი ბრძანდებით კონკრეტულად და ასევე ახსენეთ რომ მას არ ესმის საერთოდ კულტურა. რა უფრო გასაგები რომ იყოს მაყურებლებისთვის, რატომ უპირისპირდებით თქვენს ფაქტობრივად ყველა უპირისპირდება კინო ხელოვნეო ხელოვანები და უპირისპირდნენ მუზეუმის თანამშრომლები, ან არ დარჩა ფაქტობრივად სფერო რომლის წარმომადგენლებიც არ დადგნენ ერთად ერთმანეთის გვერდიგვერდ და ყველანი გამოდიან სწორედ კულტურის მინისტრის წინააღმდეგ. მოკლედ რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს რა გახდა ამის მიზეზი და რატომ აპროტესტებთ და რატომ არ გინდათ კულტურის მინისტრი იყოს თეა ძოლოკიანი? რატომაც ქალბატონი თია მე ვერ დამიჯდება ამ თემებზე დებატებში სალაპარაკოთ, რატომაც მაშინებს იმით რომ სასამართლოში წამიყვანს და იქ მერე მურუსუძესთან მომიწევს ამ თემაზე ლაპარაკი და მათი აღზრდა რომ აუხსნა სინამდვილეში რა რა არის და თეთრი და შავი როგორ გაირჩევა. ქართული საზოგადოების უფრო ნათელი და ის რო გახდეს გასაგები. აი წარმოიდგინეთ, ვლაპარაკობდეთ მაგალითად განათლების რეფორმაზე და არაფერს ვეკითხებოდეთ პედაგოგებს, არაფერს ვეკითხებოდეთ მშობლებს, ვისი შვილებიც უნდა აღზარდოს განათლების სისტემა, არაფერს ვეკითხებოდეთ სტუდენტებს და მოსწავლეებს და საერთოდ არ გვაინტერესებდეს რეალურად როგორ ვითარდება ეს და ერთადერთი რამე ამოძრავებდეს ამ რეფორმას, რომ მათ განიმტკიცონ პოზიციები და მათი პოლიტიკური ინტერესებით იყოს ეს ყველაფერი მართული. ქალბატონ თეას არაფერი არ აინტერესებს და არაფერი არ უნდა, რაც საერთოდ ქართულ კულტურას ჭირდება და უნდა, გარდა იმისა, რომ რამენაირად გააძლიეროს თავისი პოლიტიკური ინტერესები, გააძლიეროს ქართული ოცნება, დატოვოს ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება ძალაუფლებაში მომავალშიც და ცოტა მეტიც უნდა ქალბატონ თეას. ქალბატონი თეა ჩემი აზრით არის სადისტი. მას სიამოვნებს ადამიანების დამცირება და ამ პროცესში სიამოვნებით არის ჩართული და ვინც მის გარშემო არის შეკრებილი და მაამებლობით გამოირჩევა, ისინი არიან ჩვეულებრივი მაზოხისტები ჩემი აზრით, იმიტომ რომ რაღაცნაირი ესეთი ვნებიანი ჟრიალი იპყრობთ თეას სიახლოვეს და სხვა არაფერი ამ ურთიერთობას არ ქვია სადომაზოხიზმისა და არაფერი საერთო ამას კულტურულ პროცესებთან არ აქვს. ასახსნელი გვიხდება უკვე რამდენად მნიშვნელოვანია კულტურული პროცესი მაგალითად საზოგადოების და სახელმწიფოს სიჯანსაღისთვის, მისი სიმდიდრისთვის, მისი გონებით და გულით სიმდიდრისთვის. კულტურა რა არის? კულტურული პროცესები, მთელი მისი მრავალფეროვანი ფერონება, ხო, ნაირსახეობა, მთელი მრავალსახეობა, ხო, კულტურული პროცესების და კულტურული ხერხების და ფორმების. იმისთვის სჭირდება საზოგადოებას, რომ სააზროვნო ველის კონტურები შემოისაზღვროს, რომ ვილაპარაკოთ სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა ნაირად გადავამუშაოთ. ჩვენი ეს ტანჯული ყოფიერება წარამარა გვავსებს რაღაც ვნებები და ეს ვნებები რაღაცნაირად გადავამუშაოთ, აქედან რაღაცა გაკვეთილი ვისწავლოთ, დასკვნები გამოვიტანოთ. შინაარსები გქონდეს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ისეთი შინაარსები, რომლებიც სირთულის დროს გასაჭირში გამოსავალს გვაპოვნინებენ. ან კულტურული პროცესები, გარდა იმისა, რომ გონებრივი და სულიერი საზრდოა საზოგადოების, ხო, როგორც ინდივიდების, ისე მთელი საზოგადოების, კულტურული პროცესები ასევე გვთავაზობენ კულტურული კაპიტალის დაგროვებას, რომელიც სამომავლოდ არის მნიშვნელოვანი, ძველი კაპიტალის გადარჩენას, რომელზეც უნდა აღიზარდოს მომავალი თაობები, და ბოლოს კულტურული პროცესები არის
economicii da, mamuz răbeli zala, udi de Sicilii, dres, avertser taiam funcția, cartul cultura, avera struleps, imitom romaia marțul hepsi, au cu celebi am octeului, da, vera pritavia, când verdaiți, da, mă uchi de blubari, za. Da. Cum ai tu ce ai? Araperi, arts amigi, arts posti, arts tanam de boba, arts jamagiri. Me am sperus salomadgenel, sunt Iva Guli, imitom rom, melhedaurom, cartul cultura, șeuzlia, șeasrulos, colosaluri roli, ce ni s-a zugadovit, da, saham si pozganuit arabi, sakmeși, gaguam didros, hoela ertat, gagva bednieros, gaguam hnevos, da, amas vera, etevs, cartul cultura, imitom rom, sdilobenro, izgamoihenon, erteuli, adamianebis, iradiv nebebis sasargevlot. Da, aritualistii ne benanța artsam speros profesionale, artmat azrs, matsodna sada ganat lebaz da gamusti lebaz da arts sazoga doibaz, romelic ari supirvele simum hmarebeli, ho, cartul e culturul e procesebis. Da, esmt kiuaro, vhedavrom, ageraris, colosaluri, perspectiva, romelic gamuad gebasa cartulos, da, rashi plangave namas, ra borot v nebepsi plangave namas, ho, da, vervik nebi ciumat, imitoro makisria pasuhism gebloba, da, vigepam pasuhism gebloba, da, ვაცნობიერებ, რომ მეც უნდა გადავდგა ნაბიჯი. Მე კოლეგების მიმართაც ვარ პასუხისმგებელი და საზოგადოების მიმართაც ვარ პასუხისმგებელი, თავი რო დავანებო საკუთარ პროფესიას და საკუთარ თავს, პირად პასუხისმგებლობას, ხო? Და პატა, დიდი ალბათობით თეა წულუკიანი ისევე როგორც ministrobis სხვა კანდიდატები დობას მიიღებენ უმრავლესობისგან ქართული ოცნება დაუჭერს მათ მხარს და ისევ გააგრძელებენ ისინი საკუთარ საქმიანობას, ასეთ შემთხვევაში თქვა რაბერკეტი რჩება და რამდენად მნიშვნელოვანია მაინც აი გამოხატოთ ესეთი პროტესტი და აი როგორ შეეცდებით, აი როგორ რა რჩებათ მართლაც იმის შესაძლებლობად რომ მიაღწიოთ თქვენს მიზანს. ხელოვნებას ყოველთვის ჰქონდა ერთი ინსტრუმენტი, მან ხმამაღლა უნდა თქვა სიმართლე და მან ხმამაღლა უნდა გამოხატოს დამოუკიდებელი პოზიცია. ხელოვნება საზოგადოებაში ფაქტობრივად ყოველწამიერად, ანუ მისი ბუნებაა ესეთი, რომ ყოველწამიერად თან ინარჩუნებს საზოგადოების ქსოვილს, რაც tradițiile culturale rasa ca câte trebuie să ochi nertmenți ar dau jamot. Dar tân criticii scârțe scșiat are. Sănu țara mara, ovels amera, tuiton ve xelone, ba tuiton ve cultura a critic epsac utar tavs rom. Şeits valos, iz porme birom le mat dau şoat sudreşi ce aguag doda. Gamost ordez, gamost vats xudez de axal ma porme ma mokse sășuale baro. U prometat gau go tertmenți. Xelone bis ena comunicații is ena. Xelone bis ena sazugadoe bas aertianeps kiar xops. Anum raval perovans მაგრამ ამავდროულად აერთიანებს, იმიტომ რომ რაღაც ძირეულ ფასეულობებზე ვთანხმდებით. Ერთმანეთთან დიალოგი შეგვიძლია, ამას აკეთებს ხელოვნების ენა. Რა ენაზეც ჩვენ მაგალითად პოლიტიკურ სპექტრში და პოლიტიკურ პროცესებში ვერ ვილაპარაკებთ, რა ენაზეც მედია სივრცეში ვერ ვილაპარაკებთ, რა ენაზეც ვერ ვილაპარაკებთ სხვა სივრცეებში, ხო? ხელოვნებას შეუძლია ამის შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ჩვენ უსაფრთხო კონტექსტში ხელოვნების საშუალებით გავიზიაროთ ერთმანეთის ტკივილი და უფრო მიმღებები გავ უფრო სულიერ თვალსაზრისით რაღაცა გულით და გონებით უფრო დიდები გავიზარდოთ, უფრო ღრმები და გამდიდრება ქვია ამას ყველა თვალსაზრისით. Და როგორც კი ამ პროცესებს შეზღუდავ, როგორც კი ამ პროცესებს დაუქვემდებარებ რაღაცა მერკანტილურ ან პოლიტიკურ ინტერესს, ან პირად რაღაცა ქვენაგრძნობებს, რასაც მაგალითად სადიზმი ქვია ახლა მართლა რასაც ისაკეთებს და ანუ ხო, პოლიტიკურ ინტერესსაც ემსახურება, დარწმუნებული ვარ. Pulsat a keteben, magram, arcisari, gamorit, schuliro, ubralut, kbebia, n-am zalat obit, rada, ek ideu progulis amrevia, da, mere roic, keben, ragat, magal, materie, bze, ragat, paseulu, bze, laparak, da, gimpki, cebero, titko, sicira, martla, ragat, argi, unda, sasat silu e biarian, da, ai, martla, ve, martla, rogur, stanastor, suvera, huikua, mentoro, uti proba, da, mi-am zis, am cireps, da, isini, gvam cireben, čuen, da, șeurat, opas, guakene, ben, telkartul sa zogadoebas, roca, mat, gonietru, ak, vin, me, mot, hudeba, hoda, ho, nu,
ახლა ცუდად ინფორმირებული ადამიანები მოტყუდება და ცდილობენ რომ ადამიანები არ იყვნენ კარგად ინფორმირებულები და აი თქვენ რო კითხვა დამისვით, ხო ჩვენი საქმე ალბათ. მე რაც ჩემთვის დღესავით ნათელია, უნდა ვცადო და ჩემი სიმართლე რამენაირად უნდა გავუზიარო ჩემს კოლეგებს პირველ რიგში, რომ ისინი ჩემსავით მოტივირებულები გახდნენ და მე ჩვენ ქართულ საზოგადოებასაც ველაპარაკოთ რომ მართლა დაინახონ განსხვავება თეთრსა და შავ შორის და მართლა დავუდგეთ ერთმანეთს გვერდით, რომ ვიხსნათ მართლა რა. Ის სასიცოცხლო მნიშვნელობის პროცესები, რომლებიც განსაზღვრავენ საზოგადოების კეთილდღეობასაც და ჯანმრთელობასაც და სახელმწიფოსაც. ძალიან დიდი მადლობა პატა ციკოლიას. აღარ გავაჩერებთ მას დიდხანს, იმიტომ რომ მიდის პარლამენტთან, სადაც უნდა შეუერთდეს ხელოვანებს და კულტურის სფეროს იმ წარმომადგენლებს, რომლებიც ამ წუთებში იკრიბებიან საკანონმდებლო ორგანოსთან იმისათვის, რომ გააპროტესტონ თეა წულუკიანის კიდევ ერთხელ დანიშვნა კულტურის მინისტრის თანამდებობაზე. Aici იმყოფება ასევე კინორეჟისორი Ქეთი მაჭავარიანი, რომელიც ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. Ქეთი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ ახლა იმყოფებით პარლამენტთან, იქ იკრიბებით. Თავარი სათქმელი რომ უთხრათ საზოგადოებას, რატომ რა ჩვენ ვუსმენდით ახლა პატა ციკოლიას, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო და ახლა თქვენც რომ გვითხრათ თქვენი მოსაზრება, რატომ არის აუცილებელი ახლა ხელოვანები, კულტურის სფეროს სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები იყოთ ერთმანეთის გვერდი-გვერდა გააპროტესტოთ. Its მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ყურადღება დაგვითმეთ. Აი აქ არიან, იკრიბებიან ნელ-ნელა ჩემი კოლეგები კინოს და არა მარტო კინოს, ხელოვნების სხვადასხვა დარგიდან. Რეალურად ჩვენ ვდევართ უკვე კარგახანია პრობლემის წინაშე. Კინოს მაგივრად კინოსექტორის სახელით ვიტყვი რომ 450 კაცი ბოიკოტში იმყოფებით 8 თვის მანძილზე. Აქ გაისმა ის შეკითხვები, რომელიც კულტურის მინისტრთან ჩვენ გვაქვს ბოიკოტის მანძილზე. Არავის არ ქონია სურვილი რომ კითხვა დაესვა თუ რა არის თქვენთვის რა პრობლემა გვაქვს და რეალურად პრობლემა არის რომ სფეროს მართავს არაკომპეტენტური კადრები და არაფერი არ ხდება კინოსფეროში. მთლიანად მოშლილია ერთადერთი ფონდის საქმიანობა, რომელიც კინოს აფინანსებს და ამ ხნის მანძილზე კონკურსიც კი არ გამოცხადებულა. Არის უამრავი პრობლემა და არა მარტო კინოს გარშემო, არამედ კულტურის სხვადასხვა სფეროში დაგროვდა უამრავი პრობლემა და ამის პასუხი ამაზე არ აქვს. დღეს მინისტრი მივიდა პარლამენტში და პასუხობდა დეპუტატების შეკითხვებს, მაგრამ მას არასოდეს არ მოუსმენია შეკითხვები კულტურის სფეროს წარმომადგენლებისგან. Diaq, თქვენ აპირებდით ზოგადად აქციის მონაწილეებსაც სურდათ რომ დასწრებოდნენ საკომიტეტო მოსმენას, მაგრამ თქვენ ამ შემთხვევაში უარი მიიღეთ და არადა თქვენ ფიქრობთ რომ აუცილებელი იყო თქვენი მონაწილეობა, თუნდაც იმიტომ რომ თქვენი კითხვები მას პირადად მოესმინა. Სასაკვირველი აუცილებელი იყო, თუნდაც ერთი შეკითხვა, რატომ იხარჯება სახელმწიფო ხარჯები, როდესაც არაპროფესიონალები, აი ეხლა ურკვირაში ბერლინის კინოფესტივალი და საქართველოს სტენდს წარადგენს, ეროვნული კინო, ეროვნულ კინოცენტრს წარადგენს სტენდი და სტენდზე მიდის 34 ადამიანი და დაახლოებით 2/3 საერთოდ არანაირ კავშირში არ არის იმ ადამიანებსა კინოსთან და ეს ადამიანები დაფინანსდეს სახელმწიფო ხარჯებით და ვფიქრობთ რომ ეს არის არამიზნობრივი ხარჯვა. არამიზნობრივი ხარჯვის გარდა, ქეთი, თქვენი აზრით, აი რაზე მიუთითებს აი ეს კონკრეტული ფაქტიც და რას ემსახურებოდა? Ეს ემსახურება რომ მათ აქვთ მხოლოდ არჩეული პიარი და რეალურად ქმედება და რეალურად საქმის კეთება მეორე ადგილზეა გადაცული და კულტურა ამ შემთხვევაში არის მხოლოდ ნიველირებულია და მხოლოდ მოჩვენიერებაზე არის მათი აქცენტი, მაგრამ ხელოვნება არის ცოცხალი, დამოუკიდებელი და პოლიტიკური და შეუძლებელია ხელოვნების მოჩვენიერება. Da, ასევე მინდა თქვენს გკითხოთ, რაბერკეტი გაქვთ თუ მხოლოდ აი ეს თქვენი პროტესტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მიდგეთ ერთმანეთის გვერდი-გვერდ და გამოხატოთ საკუთარი პოზიცია იმ პოლიტიკისადმი, რომელსაც ჩვენ ერთ წელზე მედია, ზუსტად აღარ მახსოვს რამდენი ხანია თეა წულუკიანი ამ თანამდებობაზე. ჩვენ უნდა ვიყოთ ერთმანეთის მიმართ სოლიდარულები, ხელოვნების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები და
arșevebuă, imasram, ca cerde se mitară cultura, să vedeți cartul, sa cartul, ceni cărnis, sahia, da, ceni ident obis, ca nu hopeli nații, da, mi ident obis, aseti hel hopa, da, ușovelie. Ძალიან დიდი მადლობა ქეთი, გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ქეთი მაჭავარიანი რეჟისორი იყო ჩვენი სტუმარი, ის იმყოფება ახლა პარლამენტთან, სადაც ხელოვანები, კულტურის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები იკრიბებიან და მათი მთავარი მოწოდება არის კანონმდებლების მიმართ, რომ მათ არ გამოუცხადონ ნდობა თეატრულუკიანს კულტურის მინისტრს, ვინაიდან მათი შეფასებით ის არ იმსახურებს, რომ ხელმძღვანელობდეს ამ სამინისტროს და ამ სფეროს განკარგავდეს. Ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება თორნიკე ბარათაშვილი, ევროპა ჩვენი სახლიას მძღვანელი, თუმცა მანამდე უნდა მოვისმინოთ თეატრულუკიანის მუქარანარევი განცხადება, მუქარის შემცველი განცხადება, რომელიც მან დღეს ტრიბუნიდან გააკეთა. Razet ჩვენ მე და ჩემი გუნდი სამინისტროში ვაგებთ პასუხს, ეს გახლავთ პერიოდი 2021 წლის მაისიდან 2022 წლის 3 ოქტომბრამდე, ეს გახლავთ ის დღე, როდესაც ჩვენ მივიღეთ ოფიციალური წერილი და მითითება მესაკუთრისგან, რომ ყველა ტიპის სამუშაო იქ შეჩერებულიყო. ეს ნიშნავს იმას, რომ 22 წლის ზამთარი და 23 წლის ზამთარი როგორ გაიარა ძეგლმა, ჩვენ არ ვიცით. ნებისმიერი ადამიანის საჯარო განცხადება, რომელიც დაგვწამებს ცილს, რომ ჩვენ ამჟამად რაღაცას ვაფუჭებთ, ეს ყველა ამგვარი განცხადება დასრულდება სასამართლოში, იმიტომ რომ ამის მოთმენას მე პირადად აღარ ვაპირებ. Ქელათის რეაბილიტაცია იყო ბუნებრივია, ის ერთ-ერთი კითხვა, რომელიც დაისვა დღეს საკანონმდებლო ორგანოში და ადრესატი ამ კითხვის, რომელსაც უნდა ეპასუხა, იყო თეატრულუკიანი. კითხვები დაისვა ოპოზიციის მხრიდან. Რას ფიქრობენ მის პასუხთან დაკავშირებით ამ კითხვაზე საპასუხოდ? ხა ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ორგანიზაცია ევროპა ჩვენი სახლიას დამფუძნებელი თორნიკე ბარათაშვილი. თორნიკე, პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ელოდით თუ არა ესეთ პასუხს თეატრულუკიანის მხრიდან, რომელიც მან გელათან მიმართებით გააკეთა, რომ შევხვდებით სასამართლოშიო. მოგესალმებით, მივე სალმე პირველ რიგში მაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის. თეატრულუკიანისგან მსგავსი განცხადება, მე მგონი, უჩვეულო არ შეიძლება იყოს. ბევრჯერ მოგვისმენია, უარესიც მოგვისმენია, მათ შორის პერსონალურიც. კრიმინალისტებიც გვინახავს გელათში გამოშვებული იმ მიზნით, რომ შეესწავლათ პირადად ჩემგან მაგალითად ფრესკების განზრახ დაზიანების ფაქტი. ბევრი რამ ყოფილა გასული 4 წლის მანძილზე კონკრეტულად გელათთან დაკავშირებით, მე არ შევეხები სფეროში არსებულ სხვა ძირითად საკითხებს, მაგრამ ფიქრობ, რომ ეს ალბათ ის სათავეში დგას, რამდენადაც საკითხი შეეხება ძალიან მნიშვნელოვან კულტურული მემკვიდრეობის მსოფლიო ძეგლს, არამხოლოდ საქართველოს მასშტაბებს ეხება საკითხი. ქალბატონ წულუკიანისგან მსგავსი პოზიციონირება, რომ ახალი არ არის ეს საზოგადოება, კარგად იცის, მაგრამ ეს არის რაღაც ზღვარი ალბათ უტიფრობისა, რომელიც დღეს წულუკიანმა კიდევ ერთხელ მოხსნა თავისივე დადგენილი რეკორდები, რამდენადაც ის ეს სტრაფვის მიაღწიო სრულ კომფორტს იმ ვითარებაში, როდესაც სფერო პრაქტიკულად განადგურებულია, იმ ვითარებაში, როდესაც კულტურული მემკვიდრეობა ნადგურდება. ეს არ ეხება მხოლოდ გელათის სამონასტრო კომპლექს, რომელიც რაღაცებში უნდა დავეთანხმო ქალბატონ წულუკიანს, რა თქმა უნდა, ის მხოლოდ რაღაც ეპიზოდის ნაწილია, ოღონდ ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდის ნაწილი, როდესაც გელათის გადარჩენა მაშინ ჯერ კიდე შესაძლებელი იყო და ქალბატონმა წულუკიანმა პოლიტიკური თავდასხმებით სცადა გაეხსნა ეს თემა და თავისი ჩვეული მეთოდით სცადა ყველაფერი ეკადრებინა იმისთვის, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა ეცილებინა პირველ რიგში ქართული ოცნების ხელისუფლებისგან. სამწუხაროდ კოლაფსით დაამთავრა ეს ამბავი და გელათის кейსი არის ერთადერთი საკითხი, სადაც წულუკიანი თვლის თავს დამნაშავედ. სწორედ ამიტომ არის ის ასე აგრესიული, ამიტომ ეს ხმის ხოლმე თავს. მან მიაღწია გარკვეულ შედეგებს ამ რეპრესიული პოლიტიკით სხვადასხვა ნაწილებში სფეროსი, ამ დარგში ვიღაცები შეავიწროა, ვიღაცებს თავისი ადგილი უჩვენა ჩვეულ სტილში, მაგრამ გელათის საკითხის ვერანაირად ვერ გადაუვიდა. შესაბამისად აგრესია მესმის, ხვდები რა არის მისი პირადი ინტერესი, უბრალოდ დავეთანხმები მაშინ, რომ ის მართლა ეპიზოდის ნაწილია და სიას, რომელიც გრძელია, განვარცხოთ იმ მინისტრებით, იმ პრემიერებით, მათ შორის ბიზინადან დაწყებული ყველა
la sua premieri trende romelic moestro gelatis ganadgurebas da araferi gaaketa mis gadarchenistvis aseve es qualaferi daiqo sva ministris khelshi es iqo giorgadze shemdeg chenkeli shemdeg tsulukiani da akhla ukve nonsensit da qolgvari kanonis aktsevit man daixsna daizrina tavi amabizgan da me ubralut vekitkhebi tsulukians ra ari misi tanamdebobrivi instruktsia tu ki is gelats gamoritsqavs misi sperodan romlis ziritadi მოვალეობა კულტურული მემკვიდრეობის დაცვა ამათ შორის აბარა რას ინარჩუნეს ის იმ სფეროში ალბათ მხოლოდ ფიროსმანის გამოფენებზე შვეიცარიაში და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებზე სურს მას იაროს და მიიღოს ასე ვთქვათ საქართველოს სახელით მადლობები ამ მიმართულებით მაგრამ სადაც დისკომფორტი აქვს სადაც პრობლემებია სადაც გადაულახავია ეს ყველაფერი მას არ სურს თავისთავად წარმოადგინოს მინისტრს ეს უხერხული უნდა იყოს ადამიანურად რა თქმა უნდა მე იმ სულისკვეთება შეუერთდებოდი რომ წულუგიანი არ უნდა იყოს დღეს მინისტრი მაგრამ საერთოდ არ ვიზიარებ და ილუზია მგონია ის რომ დღეს ის არ დამტკიცდება მინისტრად რა თქმა უნდა დამტკიცდება და ეს იქნება სამთავრობო ხაზის პოლიტიკის გაგრძელება კიდევ ერთხელ და კონტექსტიდან არ შეიძლება იქნეს ამოგლეჯილი წულუკიანი ის არ გახლავთ განსაკუთრებით გამორჩეული არის ის მისი ხასიათით მაგრამ საერთო კონტექსტის ნაწილია ქართული ოცნება ანადგურებს ქართულ კულტურულ მემკვიდრეობას ქართული ოცნების ხელისუფლების ხელში მოხდა ეს და მე უკვე ვთქვი რამდენიმე მინისტრი ჩამოთვალა და არა მხოლოდ წულუკიანი მოესწრო თქვენ საინტერესო პოსტით გამოეხმაურეთ თეა წულუკიანის მუქრა შემცვალ განცხადებას გელაჩ ვერ ვნახულობ და სასამართლოში მაინც შეხვდებით ქალბატონ თეასო ეს იყო კი ბატონო მას თუ ექნება ეს ინტერესი რომ ყველა ჩვენ საჯარო განცხადებას გამოეკიდოს ჩემი აზრით მინისტრის ინტერესი უნდა იყოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვა კონკრეტულად გელათის მიმართულებითაც მათ შორის შემიძლია სია ძალიან მრცელი ჩამოვთვალო გელათის გარდა თუ რას მიადგა ზიანი ქართული ჩემს ხელისუფლების პირობებში მაგრამ თუ კი ეს მისი პირადი არჩევანია რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ნაცვლად ის პირადად ესხმებოდეს თავს ადამიანებს რომლებიც ამ კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენისთვის იბრძვიან და 4 წელი გავიარეთ ჩვენ საკმაოდ რთული 4 წელი ბევრი პერიპეტიის ჩათვლით ახლა უხერხულია პირად ამბებზე საუბარი მაგრამ თუ კი ეს მისი არჩევანია კი ბატონო ჩვენ ამ ომში შევალთ ვიხილავთ ხალბანო ზულუკიანს სასამართლოს რომელიც რა თქმა უნდა არის პასუხისმგებელი იმაზე რომ გელათი დღეს არის აი ამ მდგომარეობაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ის არ არის ერთადერთი, რომელმაც ეს ვითარება მოიტანა, მას აქვს თავისი ეპიზოდი და მას შემდეგ რაც ეგრეთ წოდებული პოლიტიკური როკის წყალობით მან თავი დაიძრინა პირდაპირ მნიშვნელობით, როდესაც ახლა ის ხელს იშვერს საპატრიარქოს, თუ კი მას განსხვავებული აზრი აქვს ამ საკითხზე, თუ კი გონია რომ არაკომპეტენტურ უწყებას ამ შემთხვევაში როგორც არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვაში და შენარჩუნებაში საპატრიარქო არ აქვს შესაბამისი როლი ახლა აღებული, ის ამას ხმამაღლა უნდა ამბობდეს როგორც მინისტრი, როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი, ან როგორც უბრალო მოქალაქე. არც ერთი ამ პოზიციიდან გამომდინარე, ამას არ აკეთებს. შესაბამისად, მისი როლი უარყოფით დღესაც მოქმედია და ამაში სამწუხაროდ თუ ბიზნესაბედნიერო ჩვენ ამაში ვერ დავეთანხმებით, რასაც ის ამბობს, რა თქმა უნდა, დანაშაული არის განგრძობადი, ეს არის საუკუნის დანაშაული, რომელშიც მხოლოდ წულუკიანს ხელს კიდევ ერთხელ ვერ დავადეთ, ეს არის საუკუნის დანაშაული, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ არის ჩადენილი, მისი ძალიან მნიშვნელოვანი როლით ქალბატო წულუკიან გულისხმობს ამ შემთხვევაში. ბატონ თორნიკე, შეიძლება თქვენც აღმოჩნდეთ იმ ადამიანების სიაში, თქვენ როგორ ფიქრობთ, რომლებიც შესაძლოა დაიბარონ სასამართლოში? 2021 წელს ქალბატონმა წულუკიანმა პირადად მომიწვნა ბრიფინგი, გამახსოვრებლად ალბათ ბოდიალის შესახებ, თერმა ქვეყანამ გაიგო ამის სახებ. წინა დღეს ოფიციალურად მაშინ გამოაქვეყნა კულტურის სამინისტროს ვებგვერდზე რომ თურმე ჩემს პერსონალურ გვარი ეწერა ეგ და ორგანიზაციის სახელ რომ ჩემს ხარაჩოზეს გადაადგილებას გამოუწევია ფრესკების დაზიანება და მე უფრო უარესაც ველოდი მაშინ და გეტყვით იმასაც რომ სამართალ დამცავებიც ვიხილებ ჩვენ გელათის სეზონში. შესაბამისად მე ეჭვება რომ წულუკიანმა არ იცოდეს ჩვენი განწყობა და დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. ჩვენ გონია რომ არაფერი გადაულახავი არ არის, როდესაც საკითხი ეხება მსგავსი მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს, როდესაც საკითხი ეხება გელათს, როდესაც საკითხი ეხება სხვა მნიშვნელობის ასე ვთქვათ მიმართულებებს, რომელიც აღემატება თითოეული ადამიანის როლს ხოვრებაში და ისტორიისთვის, ხო? მეც ქალბატონი წულუკიანს და ყველა სხვა ინდივიდი მნიშვნელობით ისტორიისთვის იქნება ძალიან დაბალი, ხოლო კულტურული მემკვიდრეობას ვალია ჩვენი რო ის შევინარჩუნოთ, ასე რომ მისი დისკომფორტი ნამდვილად არ გვიღირს კულტურული მემკვიდრეობათ, ამიტომ მას მოუწევს ეს დისკომფორტი მომავალშიც აიტანოს და ველოდებით მის დაპირებას, რა თქმა უნდა, დიდი ინტერესი.
Talian Didi Madloba, Mudraba, Europa, Chueni Sahlias, Damput Nebeli, Tornike, Barata, Shuli, Chueni Gadacemis, Umari, Ministre, Bismosmenia, Grzel, Deba, Am, Tutepsi, Isevo, Usmenen, da, Sumale, Aseve, Chuenz, Movisment, Pasuheps, opoziții, Smir, Dasmul, Eithwebze, Jandat, Swiss, Culturisa, da. Mesame ministrit, Jandatsva, cultura, da, ganatlebis ministre, biari, anam, jamad, comitete, biska, ertia, nebuls, hdomaze, sotahanši, cu etodine, ba, mati, pasuhe, bitunca, ukedasrul, da, gaertia, nebuls, comitete, biska, ertia, nebuls, hdoma, romulzec, arst, gnen, rogorts, shinagan, sakmeta, ministri, aseve, tavdatsvis, ministrit, mat, doba, zaluvan, ministreps, doba, ukedamouzhade, sa comitete, omosvene, ze kartuli, ocnebis, deputate, bama, tera, განცხადებები გააკეთეს მათ უკვე ამ მოსმენის დასრულების შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ახლა მოისმინოთ. Ხო პატარა და 15 წუთიანი და რაციონზე მაქსიმალურად მოკლედ მოახსენებ კომიტეტებს, მინდა მადლობა უთხრა მხარდაჭერისთვის პირველ რიგში, ასევე როგორც პოზიციას, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომელსაც კონსტრუქციული კითხვები დაგვისვეს, არის რა თქმა უნდა გამოწვევები, არის პრობლემები ამოთვლი მართულებაზე, თუმცა ვმუშაობთ ამ მართულებითაც. იგივეს გააკეთებდა რომ ომი მაშინ ომი თქვენც ასე ფიქრობთ? კი ბატონო, მასე. ეს ხო საქართველოს დადანიშნულება, კარგი. კარგი, დაგისარგებთ. მაგაზე განცხადება გააკეთა ყველამ, დაწყებული პოლიტიკოსებმა. იგივეს კი გიგდასთ რა თქვენს, მეც რა თქმა უნდა იმ გულის წევრი ვარ. ესე ამონო იყო რომ ძალიან ბევრი შეკითხვა იყო რომელიც იყო შინაარსზე ორიენტირებული. Იყო ორიენტირებული იმ საკითხებზე, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის, თუმცა ასევე იყო შეკითხვები, რომელსაც ჰქონდა მხოლოდ პროვოკაციული ხასიათი და პოლიტიკური ნარატივის გაგრძელება იყო, დესტრუქციული პოლიტიკური ნარატივის გაგრძელება იყო. სამწუხარო რეალობაა, ხელისუფლებამ ვერ მოახერხა ამ უმძიმესი ტრაგედიის ამ ომის თავიდანაცილება, სამარცხვინოა და ქვეყნისთვის საზიანოა ასევე ის გადაწყვეტილებები, რომელიც გამოხატულია კერძო მხარდაჭერაში, რომელიც უზრუნველყო ნაციონალურმა მოძრაობამ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ამიტომ ამაზეა საუბარი. ამ ყველაფრის არიდებას ჩვენ ყველა ერთად შევძლებდით იმით, რომ გვექნება წარმოვიდგით გააზრებულ პოლიტიკას, რომელიც არის სასიკეთო ჩვენი სახელმწიფო ინტერესებისთვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის. Deputat Tamar Kordzeiasთან ერთად ვაგრძელებთ ახლა ამ თემაზე საუბარს. გამარჯობა ქალბატონო Tamar, თქვენ დამოკიდებულება იმ გუნდისადმი, რომელიც წარმოადგინეს, რომელსაც ნდობა უნდა გამოუცხადოს საკანონმდებლო ორგანომ, ფაქტობრივად მხოლოდ ერთი ცვლილება არის ამ გუნდში და ჩიქოვანი, რომელიც თავის დროზე აკრიტიკებდა ქართულ ოცნებას, მას ადანაშაულებდა არჩევნების გაყალბებაში, წლების შემდეგ უკვე გახდა მათი თანაგუნდელი და ახლა უკვე თავდაცვის მინისტრად არის წარდგენილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Პირველი, მე მაინც მინდა კულტურის მინისტრის კომენტართან დაკავშირებით გამოვხატო პოზიცია. Რაც არ უნდა ასახელოს თარიღები საქართველოს კულტურის მინისტრმა, ის ვერ აღწდება პასუხისგებლობას, იმიტომ რომ საქართველოს სახელმწიფოსა და საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას შორის გაფორმებული შეთანხმების თანახმად, რომელიც კონსტიტუციის შემდეგ ყველაზე უფრო მაღალი რანგის მქონე დოკუმენტია, იურიდიული ძალის. მეცხრე მუხლში წერია ამ დოკუმენტის, მეცხრე მუხლში წერია, რომ სახელმწიფო და ეკლესია ერთობლივად ზრუნავენ ისტორიულ-კულტურული და არქეოლოგიურ-არქიტექტურული ფასეულობების მქონე საეკლესიო ნაგებობების და საგანძური სათანადო დაცვასა და მოვლა-პატრონობას. აქ არ წერია, რომ ვინმეს და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს წარმომადგენელი კულტურის სამინისტრო უფლება აქვს მთლიანად გადააბაროს ეკლესიას ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის მოვლა-პატრონობა და გელასთან დაკავშირებით რაც ხდება. წულუკენმა გადაწყვიტა, რომ ეს გადააბაროს ეკლესიას, მისთვის ეს უფლებამოსილება არ მიუნიჭებია არც კონსტიტუციას, არც შეთანხმებას ეკლესიასთან და არც კანონს. ამიტომ პასუხისგებლობას ის სამართლებრივად ვერსად ვერ გაექცევა და ნუ იმუქრება ახლა მაშინ რა ქვია სასამართლოში სარჩელების წარდგენი. ძალიან კარგად ვიცით სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხით და ყველაფერი ამ ქვეყანაში როგორ წყდება. ამიტომ აი ეს ტექსტები, რომლებითაც დღეს ჩვენ მინისტრები გველაპარაკებიათ, ადესტურებს იმას, რომ უბრალოდ არაფერი არ იცვლება, მართლაც ერთი ადამიანი და მეორე ფაქტობრივად თავდაცვის მინისტრი შეიცვალა. სხვა შინაარსი არ შეცვლილა და
თავი შეკითხოთ სწორედ ეს იყო დილით კომიტეტის ხდომაზე რა სიახლეა გარდა გვარებისა იმიტომ რომ მთელი პარლამენტი თენს საზოგადოება დაკავებული ვართ იმით რომ აი რაღაც გავარკვიოთ გვაინტერესებს ბოლოს ბოლოს ღარიბაშვილი რატო უნდა ჩანაცვლდეს კობახიძე და ჩვენ ამაზე პასუხი არ აღვნიშნავს ოხენი აზრი როგორი არის ქალბატონო თამარ რატომ გადაწყდა ესეთ ჩაგადანაცვლება იცით რა მე ხმა მინ სასურველია რომ ირაკლი ობახიძე მაინც გააკეთოს სესიაზე ეს განმარტებები იმიტომ რომ მისი გუნდის წევრები რომელიც მან წარმოადგინა ამ შემთხვევაში პარლამენტში ასეთ სიახლეებზე ვერ აკეთებენ ხაზგასმას ირაკლი ჩიქოვანმა სცადა ეპასუხნა და მან მიპასუხა რომ ბატონო ობახიძემ წარმოადგინა თავისი ხედვა და ის საარჩევნოდ უფრო ფართო ხედვას წარმოადგენს ქვეყნის მომდევნო განვითარებისთვის პრაქტიკულად მან დაადასტურა რომ არჩევანი გაკეთა კობახიძეზე სწორედ იმიტომ რომ 2024 წელს ჩვენ გველოდება უმნიშვნელოვანესი არჩევნები სხვა სიახლე მაგალითად ამ პერიოდის განმავლობაში 9 ნაბიჯი რომ გვაქვს შესასრულებელი რომელიც კანდიდატის სტატუსის ეს მიიღებასთან ერთად გადმოგვცა ასე ვთქვათ ევროკავშირმა შესასრულებლად ამასთან დაკავშირებით არავის არაფერი არ უთქვამს კონკრეტული ხედვა კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას როგორ აპირებენ და რა გეგმები აქვს მთავრობას ამასთან დაკავშირებით არავის არ წარმოუდგენია ამიტომ კიდევ დაველოდებით ირაკლი კობახიძე თუ შეძლებს რაიმე სიახლის ხმას ჩვენ ვერ დავინახეთ მაგალ გასაგებია რომ შეიძლება მინისტრებმა ეს არ თქვეს მაგრამ ველოდებით რომ მოვისმინოთ ირაკლი კობახიძისგან აი გულწრფელი პასუხი რომ შეცვალა აი რა შეცვლის ირაკლი ღარიბაშვილის საქმიანობაში ისე იმიტომ რომ გასაგებია რომ ერთი გუნდის წევრები არიან გასაგებია რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები არიან მაგრამ ეს ცვლილება რაღაცით ხო უნდა იყოს არა დასაბუთებული თუ ასეთ არგუმენტებს ვერ წარმოადგენთ აი მთავრობის მუშაობაში რა სიახლე იქნება რა არ მოსწონდათ წინა პრემიერის შემთხვევაში თვითონ უნდა თქვან ეს თუ არა რა არ მოსწონდა და რა არ იყო მოსაწონი ამაზე ჩვენ ძალიან ბევრი საუბარი შეგვიძლია არა მაგრამ თუ ამას არ იტყვის მაშინ რჩება ერთადერთი ახსნა განმარტება ამასთან დაკავშირებით რომელიც იქნება სრულად ლეგიტიმური რომ უბრალოდ შიდა დაპირისპირების ფარგლებში ირაკლი კობახიძემ აჯობა ირაკლი ღარიბაშვილს მე არ მინდა იმიტომ რომ ქვეყნის მოქალაქე ვარ და არ მინდა რომ მხოლოდ ეს შეფრთოს ხელში მაგრამ დღევანდელი მოსმენა გვაფიქრებინებს რომ ეს ასეა და იმედი მაქვს რომ ირაკლი კობახიძე რაღაც ნაწილში მაინც შეძლებს აი ამ დასკვნის გაქარცხლებას როდესაც წარდგება პარლამენტის წინაშე დიახ ისეთი ახსნა განმარტება როგორცაც თქვენელის და ოპოზიცია ალბათ არ იქნება დიდი ალბათობით და თქვენ რა კითხვები გქონდათ მინისტრებთან და თუ დაგაკმაყოფილათ მათ პასუხებმა სწორედ ეს იყო ჩემი მთავარი შეკითხვა რა არის სიახლე იმიტომ რომ ახალი ჩვენ ხომ კონსტიტუციურად ახალ მთავრობას ვამტკიცებთ ხო პრემიერი მიცრება და შესაბამისად მოდის ახალი კაბინეტი გამოდის რომ ტყუილა გვაკარგინებენ დროს თუ არაფერი არ იცვლება საერთოდ ახალი არაფერი არ არის და ცვლილება საერთოდ არ არის ეს იყო და მეორე რახან თავად ირაკლი ჩიქოვანი არის ახალი კანდიდატურა ერთადერთი მინისტრი რომელიც იცვლება და თავდაცვის სფეროშია და ჩემი ინტერესი შეეხებოდა როგორი თანამშრომლებს ის საქართველოს მთავარსარდალთან სალომე ზურაბიშვილთან რადგან ძალიან დიდი გეგმები უწერია თავენ პროგრამაში თავდაცვის სფეროში და საინტერესოა მაგალითად ახალგაზრდებთან თანამშრომლობა არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით ცნობიერების ამაღლება მოტივირება ახალგაზრდების შარში წასასვლად აი ამ ელემენტარულ ვთქვათ არაპოლიტიკურ საკითხში რომელსაც ქართულ ოცნებას და პრეზიდენტს აქვს დაპირისპირება რება აი ასეთ უმტკივნეულო თემაში თუ ფიქრობ საქართველოს პრეზიდენტთან თანამშრომლობას მაგრამ იმის გათვალისწინებით რომ პრემიერ-მინისტრი არის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი არის სწორედ ის ფიგურა რომელიც სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ აქტიურად იბრძოდა საკონსტიტუციო სასამართლოში ირაკლი ჩიქოვანმა მის საკმაოდ თამამებას ხიდავს თუ შეიძლება მას თამამი უწოდოთ და თქვა რომ კონსტიტუციით დადგენილ ფარგლებში ის ითანამშრომლებს ანუ თუ დარვითანამშრომლობა არ უთქვამს, მაგრამ პასუხიდან იკვეთებოდა, რომ ის არაპირებს თანამშრომლობას, რადგან ჩემი აზრით ამ დღევანდელი ესე იგი მოსალოდნელი პრემიერ-მინისტრი, რომელსაც ამ დღეებში
scundi auzilebat da ucers xarxa ma shei jarve pareba ari kneba mozadinebuli tunda tsamnatsilshi itanamshomdos da atsvkat depolarizatsiisken gadadgas nabijebi es uko tsalsakha da dres gamochenda ra chexeba sva sakitos chven davinakhet ro aroter siakhle ar aris amnatsilshi me piradad arts molodini ar khonia ro siakhles rames tsarmuadgenden radgan mtavrobam tavisi angalishi tsarmuadgina biudzheti damtkitsebuli da dres rasats laparakoben am biudzhetis ganxiulis dros iqo qvela sakitqi ganxiluli tematur da shinarsopli utsvrebas ar velodi martvis metodebshi velodebodi da tvkat akseleratori ikneba Irakli Kobakhidze am gundiso bzana Irakli Kadagishulma dres tvkat es komitetis mosvelas airashi gamoixateba ras daachkaros Irakli Kobakhidze korruptsiis tsinaamdeg bzolas daachkaros sasamarto sistemis reformas daachkarebs saarchovno administratsiis თვალსაზრისით ცვლილებებს დააჩქარებს, აი რომელ ცხრა პუნქტს გამოხატვის თავისუფლება და მედია თავისუფლების უზრუნველყოფისთვის გადადგამს ჟურნალისტთა უფლებების დასაცავად გადადგამს კონკრეტულ ნაბიჯებს თუ აი კონკრეტულად რას იზავს ირაკლი კობახიძე ახალს, ამაზე ჩვენ საუბარი არ მოგვისმენია და მე მაინტერესებს ყველა ეთერში ვსვამ ამ შეკითხვას. Როდესაც საუბარი მიდის იმაზე, რომ თრანავიჯი და ერთ-ერთი ანტიკორუფციული საქმიანობის ასე ვთქვათ გაძლიერება და დახვეწა, ხო ამ ნაწილში რას ფიქრობს თავად ირაკლი კობახიძე? შეეხება თუ არა კანონის მოქმედება მისი პარტიის თავმჯდომარეს უკვე ღარიბაშვილს, რომელიც ერთლარად გონებას უფორმებს, საჩუქრად აძლევს ტყეებს მის ცოლს, დაბადების დღეს უხდის მის ცოლს წარმოუდგენელი ფუფუნების ფორმით? Da, mis shulebs aprens Amerikis shertebul shtatebshi. Amaze pasuks mostkhovs tu ara. Tudes mis antikorruptsiuli, tken akhsenebt ekh antikorruptsiuli sakmeanoba da biuro akhamde ipo Gharibashvilis dakvemdebarebashi, ekh avtomaturat gadava Irakli Gharib Kobakhidzis dakvemdebarebashi. Khom ar fikrobt rom shesadzlo am shemtkhovashi magalitad Gharibashvultan mimartebit daidos upro sti obyekturi daskunebi an ramdenad gakt molodini tu gavit ალის წინებთ იმას, რომ ღარიბაშვილი საერთოდ არ წასულა მართველი გუნდიდან, ის პარტიის თავმჯდომარე არის. Ისევ და ისევ მე ვფიქრობ, რომ უნდა დაველოდოთ კობახიძეს. არ მაქვს მოლოდინი, რომ ის კონკრეტულად ხის ნაბიჯებს გადადგამს. ამის ასეთი მოლოდინი შექმნა თავად გადაწყვეტილებამ, რომ მთავრობაში მინისტრები არ შეიცვალა. ჩვენ სასახოთ ხედავთ, რომ ღარიბაშვილის მიერ მოყვანილი მინისტრები ისევ რჩებიან თანამდებობაზე. Ფიქრობ, რომ ამ წუთას და ამ მდგომარეობით კობახიძე არ გადადგამს ხის ნაბიჯებს და ნებისმიერი მისი ნაბიჯი, რომელსაც გადადგამს, იქნება მისი ძალაუფლების გამტკიცებისთვის და არა იმიტომ, რომ რეალურად კონსტიტუციით დადგენილი კანონის წინაშე თანასწორობა უზრუნველყოს. ეს არ იქნება. თუ მას დასჭირდება საბოლოო ჯამში ხის ნაბიჯების გადადგმა, მას მოუწევს შებრძოლება საკუთარი გუნდის წევრებთან და გონია, რომ ამ ეტაპზე ის არ იჩქარებს ამის გაკეთებას, სანამ საკმარისად არ განიმტკიცებს მთავრობაში ძალაუფლებას. მას ასეთი ერთპიროვნული ძალაუფლება პარლამენტში ნამდვილად ჰქონდა და ახლა ახალი გამოწვევა აქვს მთავრობაში მოიპოვოს ასეთი ძალაუფლება, რაც რა თქმა უნდა ქვეყნისთვის აკეთილდღეო არ იქნება. Ძალიან დიდი მადლობა, თამარ კორძაია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს ირაკლი კობახიძე საკანონმდებლო ორგანოში საკომიტეტო მოსვენებზე არ მისულა. Პროცესი გრძელდება, ხვალ ისევ გაგრძელდება მოსვენები და უკვე ხუთშაბათს კენჭს უყრიან კობახიძის მთავრობა. საკომიტეტო მოსვენები, რომელიც მიმდინარეობდა და რომელსაც ესწრებოდნენ როგორც ჯანდაცვის, განათლების და კულტურის მინისტრები, ცოტა ხნის წინ დასრულდა. ერთ საათში სხდომა ისევ განახდება და უკვე მინისტრობის კანდიდატების პასუხებს მოისმენენ იმ კითხვებზე, რომელიც დაუსვა მათ ოპოზიციამ. ნახოთ, როგორ გაგრძელდება და რა პასუხები ექნებათ მინისტრობის კანდიდატებს. ხვალ პროცესი ისევ გრძელდება, ხუთშაბათს უკვე საკანონმდებლო ორგანო უნდა გამოუცხადოს ნდობა. Ცნობილია ასევე, რომ კობახიძის მთავრობას მხოლოდ ერთპარტიული მხარდაჭერა ექნება, ვინაიდან ნდობის გამოცხადებას არ უპირებს ამ წარმოდგენილ გუნდს ოპოზიცია. ასეთი იყო დღის სტუმარი დღეისათვის. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.